უცხოეთის ამბები რუსეთი დასავლეთ სირიის ოპოზიციის მფარველობაში ადანაშაულებს მოსკოვის სირიის წინააღმდეგ სანქციების შემოღებით უკმაყოფილოა. საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით დასავლეთი რუსეთის რჩევას არ ითვალისწინებს ამასობაში ბაშარ ასადის არმია დაკარგული ქალაქების დაბრუნებას ცდილობს. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ამერიკის შეერთებულ შტატებს ტერორისტების გამართლებაში ადანაშაულებს. სერგეი ლავროვის განცხადებით, ვაშინგტონმა დამასკოს სამხრივი სანქციები დაუწესა. სირიის კრიზისის მოუგვარებლობაში მოსკოვი ამერიკასთან ერთად ევროკავშირსაც წდებს ბრალს. ჩვენ ვეწინააღმდეგებით სამხრივი სანქციების პრინციპს. მზად ვარ დისკუსიისთვის, მაგრამ სამწუხაროდ ევროკავშირი, შეერთებული შტატები და სხვა ქვეყნები სირიის წინააღმდეგ სამხრივ სანქციებს აწესებენ. ეთხებიან, ეს გზა ქაოტურია და აღმდეგება გაეროს გადაწყვეტილებებს. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერმა ქალბატონმა ნულანდმა განაცხადა, რომ გაეროს უშიშროების საბჭოს გადაწყვეტილებების ბლოკირების ფონზე სურპრიზი აღარაა სირიაში შეტაკებების ესკალაცია და სწორედ ოპოზიციას ჩადის ამას. ეს ტერორიზმის პირდაპირი გამართლება და სხვა ახსნა არ არსებობს. სირიაში ძალადობის შესაჩერებლად დღეს გაეროს სამშვიდობო მისიის უმაღლესმა წარმომადგენლებმა დამასკოში ასადის ხელისუფლებასთან შეხვედრები გამართეს. გაეროს უშიშროების საბჭოს გადაწყვეტილების მონიტორინგის ჯგუფს კიდევ 30 დღით გაუხანგრძლივდა მანდატი. იმედი გვაქვს პროცესი შემოbrunდება და საშინელი ძალადობა შეწყდება. იმედია პოლიტიკურ გადაწყვეტილებას მივახცევთ. ახლა მთავარი დიალოგია. ამ გვირაბის ბოლოს სინათლე უნდა გამოჩნდეს. ცეცხლის შეწყვეტა და ძალადობის შემცირება შესაძლებელია. ამისათვის 30 დღი გვაქვს. ყველა შესაძლებლობა უნდა გამოვიყენოთ, რომ მოსახლეობას დაიწყოს შეუმსუბუქოთ. თურქეთი სირიის საზღვარი დევნილებისთვის კვლავ გახსნილია. თურქეთის ვაჭრობის მინისტრის განცხადებით, სირიის მოსახლეობას ნებისმიერ დროს შეუძლია თურქეთში გადასვლა და პროდუქტების შეძენა, თუმცა საზღვარზე ვაჭრობა აკრძალულია. საბაჟო გამშვენ პუნქტებზე საზღვრები დროებით ჩაიკეტა. სიმართლე არაა, თითქოს თურქეთი ემბარგოს აწესებს. სირიელ ხალხს შეუძლია საზღვრის გადმოკვეთა, საჭირო ნივთების შეძენა და უკან გაბრუნება. სირიაში დღეს სამთავრობო ძალებმა იერიშები განაახლეს. ძიმე ტექნიკის გამოყენებით ასადის მომხრები ქალაქ ალეპოს ბომბავენ. რესტრუქტურიზაცია საავტომობილო კომპანია პეჟოში კომპანიამ კრიზისის გამო 8000 თანამშრომელი სამსახურიდან დაითხოვა და რამდენიმე ქარხანა დახურა. ევროპის მეორე უდიდესი ავტომწარმოებლის ზარალი უკვე 662 მილიონ ევროს აღწევს. აღმასრულებელი დირექტორის თქმით, შემცირებების ხარჯზე კომპანია 2015 წლისთვის 1.5 მილიარდი ევროს დანაზო ქსელოდება. ამერიკულ General Motors-თან თანამშრომლობით კი დამატებით კიდევ 350 მილიონი ევრო დაიზოგება. Ce que je peux vous dire aujourd'hui c'est dans l'évolution თავრობას ახალი პროექტი აქვს, რაც პროგრესს უცვლილებებს გამოიწვევს. ეს ევოლუცია იქნება. თავრობის და ავტომწარმოებლების მხარდაჭერით ახალი ფრანგული ავტოინდუსტრია შეიქმნება. ეგრეთ წოდებული შავი ოთხშაბათი დიდი ბრიტანეთის ეკონომიკაში ლონდონის ოლიმპიადის წინ ეკონომიკის ინდექსი შემცირდა. ბოლო 4 წელიწადში ქვეყანა რეცესიას მეორეჯერ მიუახლოვდა. ბრიტანეთის ეკონომიკას კვლავ რეცესია ემუქრება. აპრილიდან ივნისამდე ქვეყნის შიდა პროდუქციის ზრდა 0.7%-ით შემცირდა. გაიზარდა საგარეო ვალი. ვიცით, რომ ეკონომიკაში კრიზისმა ხელმაფესვები გაიდგა და დღევანდელი მონაცემებით კიდევ ერთხელ დავრწმუნდით, რომ მდგომარეობა რთულია. გვაქვს საგარეო ვალი ეკონომიკის ზრდის მისაღწევად. მთავრობამ დაუღალავად უნდა იშრომოს, უნდა შევქმნათ მეტი ინფრასტრუქტურა და ფული ბიზნესში ჩავდოთ. დიდი ბრიტანეთის ეროვნული სტატისტიკის დეპარტამენტის ინფორმაციით, მთლიანობაში გაერთიანებული სამეფოს ეკონომიკა 3.7%-ით შემცირდა. განსაკუთრებით დაზარალდა სამშენებლო სექტორი. ეკონომიკის ვარდნის ერთ-ერთი მიზეზი სამშენებლო სფეროს პრობლემებია. ამ სექტორში კლების კოეფიციენტი 5%-ს აღემატება. რთული მდგომარეობაა სხვა მიმართულებითაც. წარმოების სფეროში ვარდნა 1.3%-ია, მომსახურების სფეროში კი 0.1%. which we estimate. კრიზისის მიუხედავად ბრიტანელი ეკონომისტები ოპტიმიზმს ინარჩუნებენ. ლონდონის ოლიმპიადის შემდეგ ექსპერტები გაერთიანებული სამეფოს ეკონომიკის ზრდას ვარაუდობენ. ბელარუსის პრეზიდენტი ოლიმპიადას ვერ დაესწრება. ალექსანდრე ლუკაშენკოს ლონდონში ჩასვლასა და აკრედიტაციაზე უარი უთხრეს. მსოფლიოს ოლიმპიური კომიტეტის გადაწყვეტილებას რუსეთის ოლიმპიური კომიტეტის ხელმძღვანელი აპროტესტებს. მისი განცხადებით ოლიმპიადის პოლიტიზება დაუშვებელია.